ჩემო მეგობრებო, ყველას ბედნიერება, სიხარული. რა თავარია უფალი იყოს ჩვენ გვერდზე. დღეს მოვილოცოთ ისიდორე სამთავნელი და პიროს ბრეთელი. ერთ-ერთ ულამაზეს ტაძარში, ჩემი აზრით, აი არქიტექტურა და ხუროთმოძღვრული ნიშნობით ერთ-ერთი ყველაზე ლამაზია საქართველოში. ისიდორე სამთავნელი ერთ-ერთი ასურელი მამა იყო, რომელიც თავიდან მოღვაწეობდა ზედაზენზე და მერე გადმოვიდა აქეთ ქართლში, აღმოსავლეთ ლეხურას, მდინარე ლეხურას ტერიტორიის მიდამოებში და დაარსა ეს მონასტერი. მის შესახებ ბევრი ინფორმაცია არ არის, თუმცა შეგვიძლია მისი მოღვაწეობიდან გამომდინარე მისი დამსახურება დავაფასოთ. ანუ ისიდორე მოვიდოდა ამ ტერიტორიაზე, აქ უკვე საეპისკოპოსო არსებობდა. ეს ტაძარი, ისე მე დავათვალიერეთ, ეს არის მე-11 საუკუნეში აშენებული, მაგრამ თვითონ აყვი აი ძველი არჩენები, ეს არის უკვე ვახტანგ გორგასალის პერიოდში. და არის ასეთი, ესე გამოდის, ეს ძველი ტაძარი, აი მისი ნარჩენები უფრო დიდია, მისი ასე ვთქვათ ფუნდამენტი და ეს ძველი ფუნდამენტი, ამ ფუნდამენტზე უფრო დიდი ტაძარი არსებობდა, ვიდრე აი დღევანდელი, რასაც ჩვენ ახლა მოტის სიტყვა სამთავისი. ასეთი, ესე იგი, ვახტანგ გორგასალის დროს აშენდა რუიში, უბნიში და წილკანში სამი ტაძარი და ასეთი მოთხოვნა იყო, რომ აი სამთაზე უფრო უკეთესი უნდა აშენებულიყო აქ და ისტორიულად სამთავისი დაერქვა ამ ტერიტორიას, ეგ სამ ტაძარზე უკეთესი და აი შეხედა მართლაც მასია დავათვალიერეთ და ნახოთ. ტაძარი ისიდორე და დროთა განმავლობაში როცა აშენეს უკვე ესეთი უნიკალური ტაძარი, მისი წმინდა ნესტი, სავარაუდოდ ეგ ეს ჯვარი ეგ იყო დაკრძალული და მისი წმინდა ნესტი გადაიტანეს აი ახალ აშენებულ ტაძარში. სამწუხაროდ ახლა დედაობა მითხრეს, რომ იწყება და 5 წუთი შეგვიშვეს, რომ მოვილოცოთ მისი საფხავი. ამიტომ ახლა შევიდეთ, მოვილოცოთ და მე განვაგზავნო ჩვენი ასე ვთქვათ ისტორიული რაკურსი. მეგობრებო, მივიღოთ მადლი. დავდოთ ახლა ჩვენ ტრადიციულად ისიდორე და მოვილოცოთ. მოვილოცეთ, მიიღეთ მადლი. მიიღეთ მადლი და წამოვიდა ძალა გინაწილეთ ამის. სამწუხაროდ ახლა რატო არ დაგვაკავეს ესა, რატო არ შეგვიშეს? ცუდი ამბავი მოხდა ეპარქიაში, მეუფე დამიანე 62 წლის ასაკში ტრაგიკულად დაიღუპა ავარიაში, რომელიც ხელმძღვანელობდა სამთავისის ეპარქიას. ძალიან დიდი დამსახურება ჰქონდა აქაური ეკლესიურ ცხოვრებაში და ძალიან ბევრ ადამიანს დაწყვიტა გული. ყოველდღე იმართება წირვა, ლოცვა და ჩვენც ვერცებით წუხს ღმერთმა ნათელში ამყოფეს მეფე დამიანე. ძალიან დიდი ხანი ყოფილი ყავით, მაგრამ მაინც მადლობა ღმერთს მოასწარეთ ანჩიკოდ დამიანეს უფალი შესწეოდეს და ნათელში იყოს მისი სული. ძველი ტაძრის ნაშთები ეგეც ცოტა მოშორებით საკურთხევლის ჩანს. აი მეგობრებო, ძალიან მე-6 საუკუნე, მე-6, მე-7, მე-8 საუკუნის ფუნდამენტია. როგორც ყოველთვის
ეთკური საქართველოსდან გამომდინარე ფრებით მურმანყრუს შემოსევის დროს ეს მთელი სივრცე დანგრეული და იყო მიწაზე. მაგრამ ჩვენი სულიდან გამომდინარე და ჩვენი საამაყო ისტორიიდან გამომდინარე სამართალი და სიმართლე ჭეშმარიტება არის კარგება და 1050 წელს ადგილობრივი მართველის ილარიონ ანჩელის მიერ აშენებული იყო ეს დიდებული ტაძარი. ნახეთ განსაკუთრებით ეს აღმოსავლეთის მხარე, ნახეთ რა მოხატულობა, ხუროთ მოძღვრების აი უმაღლესი დონე, ქვაზე მუშაობის აი რა ვიცი, აი ხელოვნება თითქოს ქვაზე ხო წარმოდგენა ამ ხელოვნებას მუშაობა და თითქოს ჰაეროვნად არის ეს ყველაფერი გაკეთებული. სასწაულია. მე პირადად მიმაჩნია რომ ეს ლამაზი მოხატული ნიკო წმინდა შეიძლება შევადარო, მაგრამ არ არის გამორიცხულია, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ლამაზი ასე მოხატული კედელი, რასაც მე ვაკვირდები საქართველოს ტერიტორიის ტაძრებში. ნახეთ, ეს ხელოვნება ამ თავის იქ, ანუ არ ვიცი, ჰაეროვნად ამ ხელა მასა ქვა, ამისე კბები ამის ლამაზით. მაგრამ ეს სპეციალისტი არა ვარ, მაგრამ აი შესრულების ტექნიკით ზა ალბათ ბევრი დამეთანხმება, ვინც ტაო კლარჯეთშია ნამყოფი და იქ ნანახი აქვს იქა რო ხახულის ოშკა და ისის ოთხთა ფაქტორად აუცილებლად აი შემდეგ ჩამოსვლაზე თუ მოახერხეთ იმზარე ტაო კლარჯეთში ალბათ ფაქტორად ბაგრატიონები და ქართული სიძლიერე იქიდან არის წამოსული და ხა მე-10 მე-11 საუკუნეში ეს კიდე პატარა ფრაგმენტია და იქ სასწაულია და აი ტაუკლაჯეთში რო ვიყავი მიხარო და ესეთი ო ასეთი ხელოვნების ნიმუშები ქონდა იქ, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან გულიწყდებოდა და ტიროდი რომ დაკარგულია და ჩვენ არ გვეკუთვნის ის. Ну ეხა ეს სხვა თემა, მაგრამ ფაქტურად აი ესეთი მოხატულობა მიციქარი ნამყოფი დამეთანხმებით რომ აი ორმაგა და სამაგად უფრო კარგათა ჩანს აი ეს ხელოვნების აი ეს უმაღლესი დონე. აი როგორი რაღაცა ისეთ აი უნდა დადგე და აი ესე უნდა უყურო და დადგმე აი ალბათ აი 2-3 საათი ვიდგე და აი ესე უყურო ხელოვნების ნიმუშს. სასწაულია ჩემში და არის სილამაზია. აი ჯვარი, მაგის აი ქვაზე როგორ უნდა გააკეთო ეს ესეთი ნამუში, ორი ალბათ თანამედროვე ტექნიკითაც ალბათ ვერ მოხერხდება ამის გაკეთება და ადრე ხო ამას ყველაფერს სხელით ჭედავდნენ და ხელით გამოყავდათ ეს ფორმები. სიამაყის გზნობით არ დამშვალული რომ მე ქართველი ვარ და აი ესეთი რაღაცები რომ ამ სამყაროს ნაწილი რო რა ვიცი, ძალიან მაგარია. ტაძარიც მესამე იყო სიმაღლის ამბავში, ნუ ყველაზე მაღალი ტაძარი იყო ალავერდი, მერე მოდიოდა სიონი და მერე სამთავისი. მაგრამ ეხლა თბილისში სამებარო აშენეს, სამთავისი იყო გადაინაცვლა მე-4 ადგილზე, მაგრამ ეს არაერთ არა. ნუ ეს არანაირად არ ამდაბლებს მის ისებას. აქ ბევრი სასულიერები მოღვაწეობდა, დამსახურებები მოღვაწეობდა, დამსახურების სასულიერები და განსაკუთრებით ძმები კარბელაშვილები, რომლებმაც თქვენ კბილები დიცავდნენ კომუნისტებისგან და რუსი უბრალოდ რუსი ეზახოსებისგან აი იმის სავალალო ისტორიულ პროცესებში მისი დამსახურებით, მათი დამსახურებისგან ისინი წმინდანებათა წარიან აღიარებული და ტაძარში არიან დაკრძალული. სამწუხაროდ 1011-მა სამყარომ თავისი გაიტანა და ფაქტიურად ლუცინო ფაქტიურად 95 წამდე მახსოვს პატარა ვიყავი, აი ესე შემოვდიოდი თხონმე. ის საწყოფათაც იყო. წარმოიდგინე რა საშინელი დრო იყო. ეს დღეს ღმერთის წყალობით უკვე უკეთესობის გამიდის საქმე. აქ უკვე მოვაწეობენ დედაოები და ჩეულებრივად მიდის ეკლესიური
ცხოვრება. ერთი სასიხარულო ამბავი მინდა გითხრათ. 2 თუ 3 წლის წინ ლოგოებმა აღმოაჩინეს თადეოს სტეფან წინდელის ნაწილები. ეს ერთ-ერთი ასული მამის 10 წლის წინ არ იცოდნენ სად იყო სტეფან თადეოს სტეფან წინდელის ძვლები, იქით კასპის რაიონშია, სადაც მოღვაწეობდა. მე პირადად ჩვენ შემდეგ წასვლაზე წავართ მათ აუცილებლად, მაგრამ თურმე აქ ყოფილა, იმიტომ რომ თადეოზი და ისიდორი ერთად მოღვაწეობდნენ, ეს ხო ექსპერტიზამ დაამტკიცა შესწავლის შემდეგ და მისი წმინდა ნაწილები აქ ინახება. Ну, რა თქმა უნდა, ეს უკვე შემდეგ მოლოცვიდროს ვიტყვით ამ ისტორიას. ახლა და ამ უნიკალურ ტაძარს დავტყვეთ მისი სილამაზით და გავაგრძელოთ ჩვენი მოლოცვა. გავიმგზავროთ პირველ ბრეთელისკენ. მოვედით ბრეთის მონასტერში. ვა, რა მაგრა გაულამაზებიათ. 10 წლის წინ ასე არ იყო. ახლა დედათა მონასტერია და რა, ლამაზათან ყველაფერი. ამჟამად პიროს ბრეთეზეც ბევრი ინფორმაცია არ არის მოწოდებული, წერილებ წყაროებში არ არის, მაგრამ თუმცა სად მოყვაწეობდა ეს კი ვიცით. მე 10 წლის წინ ვარ აქ ნამყოფი და ნახეთ რა სილამაზეა. 10 წლის წინ არ იყო ეს ყველაფერი ასე. ებული, მაგრამ ნუ კარგია რომ წიმიდის ყველაფერი. თვითონ ბრეთ ანუ ბერები და ბერების დიდი სიბრავლე იყო, ასე გამოდის. და იქიდან მოდის ეს სიტყვა და თვითონ ტაძარი საკმაოდ ძველია, უკვე 17-18 საუკუნის ტაძარია და ფაქტობრივად აქ მოღვაწეობდა პიროს ბრეთელი. ამცხაროთ დედაობის გარეშე შესვლა შეგვიძლია და მივართ დედაებს თხოვთ და შევარ და მოვილოცებით შიროს ბრეთელის სამყაროს. დედაები მოვლენ და ტაძარში შესვლის უფლებას მოგცემ. აქამდე ჩვენ დავტყვეთ ამ სილამაზით, სადაც არ უნდა მიხვედრო, სადაც დედები მოღვაწეობენ იქ. და დიდი სილამაზია. შეიძლება ხომ მოვილოცოთ. მოძაჩენებული მოგისმის. შევიდეთ და ვერ არის კიროს ბრეთელის სამსავი ჩვენ ტრადიციულად ავიღოთ ჩვენი ჯვარი. დავთოთ. და დავიწყოთ. წარში ინახება 13 წმინდან მეფის ნაწილები, აქ არის წმინდა გიორგის ნაწილი, იონეს ნაწილი, ასრულების ახალ ზუსტად არ მახსოვს და დიდი წმინდა ადგილია ყველა მორწმუნეთათვის და ქრისტიანებისთვის. მოდი მივიღოთ მისი მადლი. ახლა მადრე ტრიანებს ილოცოთ და ღმერთს მოუბრება მოგცეს რომ სიბძნე და სხვაგან რომილებაში ხარ და აქ ამას რომ მოილოცა, ამას რომ მოილი რა უფლება გაკრო არ მოიცე კარგად, უბრალოდ თავში რომ გაივლებ, აი ესეთ ადგილებში რომ შემოვილი და თავში რომ გაივლებ რაღაც ცოტას დიდი სიცხვილის და რა თქო ფიქრისაც კი
გაუფალო რომ აქ მოსვლის საშუალება მოგვეცა. იგი რამდენიღაც ამ ტაძრებში მოდივარ და სულ ფიქრობ რომ აი როგორ შეიძლება ახლა ეს მოილოცო ასეთი ადგილები საუკუნეებით რამდენი მილიონი ადამიანი დადიოდა ამ ტაძრებში და მოდის პერიოდი და იკეტება ტაძარი და სამწუხაროდ საბჭოთა პერიოდში ეს ტაძარი იყო სასუსათო საწყობი. ალბათ იგი დირექტორიც და აქეთ რაღაცას ყიდიდნენ. არ ვიცი. მაგრამ ფიქრო ბოროტი ვერ მოელევა სიკეთეს და მე მიხარია რომ ჩვენ მგონი სიკეთის პერიოდში ვცხოვრობთ, თუმცა ბევრი რაღაცა გვებზის, მაგრამ გამორიცხულია, გამორიცხულია ეშმაკი და უბედურება ჩვენ ვერ მოგვერევა. მარია ჩავწდეთ უფლის არს ვიგზნოთ და ხალიცი ნამდვილად მომრევი არაფერი არა. თავარია არ ვიზარმაცოთ. და დღეში თუნდაც დღეში დაუთმოთ 5-10 წუთი ფიქრს ის ცნებებზე და დაწუნებულა ყველაფერი კარგად იქნება. მე პირადად ძალიან მაგრავს ნო თავს და დაწუნებულია ჩემი მეგობრები, ის მე მომადევნეთ თქვენს კარგად იქნებით. კარგი თაბა, მომოვარ შეხვედრამდე. სამწუხაროდ, სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოვასწარით 13-ვე ასურელი მამის ასე ვთქვათ შემოვლა. დაგვრჩა 4 9 мама მოვიარეთ და ამჟამად მომიწევს საქართველოს დატოვება. მაგრამ ჩვენ კიდევ ერთი წელი გვაქვს, როგორ ვთქვით, ერთ წელიწადში უნდა მოვიაროთ 13 ასურელი мама. ჩვენ მოვიარეთ 9, დაგვრჩა 10 11. დაგვრჩა ულუბოელი, სტეფან თადეო სტეფანწმინდელი, ალავერდელი და ალთოელი. ალბათ ამას უკვე 3-4 თვის შემდეგ მოახერხეთ. მომოვარ შეხვედრამდე და უფალი იყოს ჩვენ გვერდზე. კარგად.